გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარდოთ უკრაინაში რუსული ენის კანონის გამო დაპირისპირება გრძელდება. კიევის ცენტრში ოპოზიციის მხარდამჭერებსა და სამართალდამცველ დამცველებს შორის შეტაკებები მოხდა. ორივე მხრიდან არიან დაშავებულები დემონსტრაციას წინ უძღოდა გუშინდელი რადას სხდომა, სადაც უმრავლესობის წევრებმა სკანდალური კანონპროექტი რეგლამენტის დარღვევით დაამტკიცეს. პროტესტის ნიშნად უმაღლესი რადის სპიკერმა ვლადიმერ ლიტვინმა თანამდებობა დატოვა. პოლიტიკური კრიზისის გადასაჭრელად ვიქტორ იანუკოვიჩი ბადამდელ საპარლამენტო არჩევნებს არ გამორიცხავს. კანონზე პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ რუსულ ენას რეგიონული სტატუსი მიენიჭება, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსულის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. უკრაინის მოსახლეობა პრეზიდენტ იანუკოვიჩის დიქტატურის წინააღმდეგ გამოდის. მის მიერ შექმნილი მარიონეტული პარლამენტი თავის ფუნქციას არ ასრულებს. იგი სააქციო კომპანიას უფროგავს, რომლის ძირითადი აქციონერი თავად პრეზიდენტი იანუკოვიჩია. მას ჯერა, რომ ქვეყანა მისი საკუთრებაა, ამიტომაც ვიცავს ჩვენს ქვეყანას, კონსტიტუციასა და ენას. მოუწოდოთ უკრაინის პრეზიდენტს, აღადგინოს ქვეყანაში დემოკრატია. გერმანიაში ბინიდან გასახლების მცდელობა მსხვერპლით დასრულდა. ქალაქ კარლსრუელში უცნობა მამაკაცმა სასამართლოს აღმასრულებელი პირები მძევლად დაიყვანა და ბინის დატოვებაზე უარი განაცხადა. მოგვიანებით პოლიციამ სროლის ხმა გაიგო ბინაში შესულ სპეცრას ოთხი გვამი დახვდა. ჯერჯერობით უცნობია, როგორ მოხდა მძევლების დახოცვა. სამწუხაროდ ჩვენი იმედი გაცრუდა, ბინაში შესულმა სპეცრაზმა დაღუპული ადამიანები იპოვა. გამოძიება დაადგენს, თუ რა გახდა ტრაგედიის მიზეზი. უბედურ შემთხვევას შვეიცარიის ალპებში ხუთი გერმანელი მთამსვლელი სიცოცხლე მსხვერპლა 4000 მეტრიანი მთიდან დაშვებისას ისინი 100 მეტრის სიმაღლიდან ჩაცვივდნენ. უბედურ შემთხვევას ერთი მთამსვლელი გადაურჩა, რომელმაც მომხდარის შესახებ პოლიციას აცნობა. გამოძიების წინასწარი ვერსიით მთამსვლელების დაღუპვა ზვავმა ან ქვათაცვენამ განაპირობა. აზერბაიჯანში დაკავებულ გაზეთ თალიშის ხმის რედაქტორს კიდევ ახალი ბრალდებები წაუყვანეს. ჯილალ მამედოვს შპიონაჟსა და სახელმწიფო ღალატში ადანაშაულებენ. სამართალდამცველების მტკიცებით მამედოვი 1992 წლიდან ირანის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობდა. კვლევადამცველის და პოპულარული ჰიტის ნახვამდის ავტორის წინააღმდეგ საქმე რასობრივი, ნაციონალური და რელიგიური შუღლის გაღუების მუხლით აღიძრა. სამართალდამცველების განცხადებით ჟურნალისტს 35 გრამი ჰეროინით აღმოაჩინა. ატომური კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალი ნაწილაკი აღმოაჩინა, რომელიც სავარაუდოდ ჰიგზის ბოზონი. ეს მოვლენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა. ბოზონის ძალამ გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ჰიგზის ბოზონს ღვთიური ნაწილაკს უწოდებენ და ის ბრიტანელი მეცნიერის პიტერ ჰიგზის სახელს ატარებს, რომელიც წლების განმავლობაში ამ თემაზე მუშაობდა. ეს უდიდესი წინსვლაა. მეცნიერებმა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილაკი აღმოაჩინეს, რომელიც ჰიგისის მსგავსია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულ ფიზიკაში სტანდარტულ მოდელზე მუშაობა დავასრულეთ. ეს მოგცემს საშუალებას შევისწავლოთ სამყარო. ამ ნაწილაკის შესახებ ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით.